amazo kwerana patatina samotreu karebis veli rom opilha javaram dawi nahe am kwerana daram dini karia kovelis mshobeli kha art veli rom khar kvikharia sa kartvelo kvikharha shen chvenum shobelu edemu chvenuchtis shobeli uru neba mumetsi rom gaubedu do simvera Zerireps migzaunis kedari Dodebit archeus galant Rasats mihueba dagat momtes Rum ardagimalau sams Mihueba chtaevari ukedarze Chemis meupecheze Кнелши гад гамули песвеби Да цауши ази дулзе Хоуэл дре хоуэли агит хаус Цели тусва сулиери Миси мадлит инкур небиа Да агамер тепс хоуэли Sva raga unda mom khadari kho Amagda mochrili sveti tsoveli tsvelar gilsto da unda debe Mer fizgar slavo vas misnele Gange vam duma patio Zavadar shiram deni khatiya Romel shizzeriya Esmelamere Da, tserasitskeps tsminda kedari Kalams atrtoleps todik zneuli Es nishnebi ki svadasva khalkhshi Da ambanshi amemobneuli ნიშნები, რითა შეესდგება სიტყვა, წინა და დება და სტროფი ერთი, ქართულ არაბულ თანმიმდევრობით ღმერთი ერთია, ერთია ღმერთი. მარჯვნიდან მარცხნივ, მარცხნიდან მარჯვნივ, მყისვე იწყება სადაც მთავრდება, სადაც საწყისი დასაზრულს ერთვის, ჭეშმარიტებაც იგივადება. სხვადასხვა კერპის ლოცვის მაგიერ მიწიდან ვიგზნოთ მადლი ღვთიური, ის ყველა სარწმუნოებაშია, ყველასთვის ახლო და მშობლიური. ზარების რეკვით, მოლას გალობით, ლამა რაბინის მედიტაციით მიესალმება ღვთიშვილი ქალღმერთს ერთი მრევლით და ერთი ნაციით. ქვეყნად მრავალი წიგნია, თორა, ყურანი, ბიბლია, როდესაც დედა ღმერთდება. ყოველი წიგნი ერთდება, სადაც ზღვები და მთები მღერიან, სადაც კლდეები უსმენენ დროებს, სადაც ხეები წერენ ასოებს და შემოქმედი დიდ ნაწარმოებს, იქ ხომ არ არის ყველასთვის ახლო და მშობლიური ყველასი კერა? ეს ხომ არ არის ის ანაფორა შემოქმედმა, რომ ჩვენთვის შეკერა? ჩემ ბუნებას ვერ უღალატებ იგი ხოლმე მენდობა გადმოგცემ რაც მე გადმოგცა და გექნება შენ ცნობა ჰოუ და მეც შემინდეთ დაძმანო ეს თუ ჩემი
გიმალავ უნდა დაგიმღერო ეს ხომ ჩემი ვალია ბუნება თვითდე და ქალვერთი მე ის ღვერთი მაგონია კეპიცები რაც მოგიღები მე არ მომ